ჭყონდიდის ეპარქიაში მომხდარი დაპირისპირება რამდენიმე ადამიანის მძიმე ფიზიკური ტრავმებით დასრულდა. Მათ შორის არიან რუსთავიორის წევრებისა და თავარი არხის გადამღები ჯგუფები. Ისინი სამედიცინო დაწესებულებებში გადაიყვანეს. Მრევლსა და სასულიერო პირებს შორის ფიზიკური შეხლა შემოხლა ორი დიაკვნისთვის მსახურებაში მონაწილეობის აკრძალვას მოჰყვა. Ადგილზე შეკრებილი მრევლი ითხოვდა ახლად დანიშნულ მიტროპოლიტ სტეფანე კალაიჯიშვილს ეპარქია დაუყოვნებლივ დაეტოვებინა. Მარტვილში მომხდარი ფაქტები დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, აცხადებენ კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის. ორგანიზაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს და ითხოვს შეისწავლოს ჟურნალისტურ საქმიანობაში უკანონოდ ხელშეშლისა და სხეულის დაზიანების ფაქტები. Ну да, как? Хорошо, что